Mesi ახლა შესაძლოა შეგვიძლია ჩვენ მივაწოდოთ მაყურებელს ინფორმაცია რომ კი მაგალითად გაიროს დახმარების შესახებ ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია რომ გაირო უკრაინაში რუსეთის შეჭრის შედეგად დაზარალებულებისთვის გამოყოფს მილიარდ 700 მილიონ დოლარს და ჰუმანიტარული დახმარება იქნება ეს უკრაინელი ხალხისთვის და ასევე გავრცელდა ცნობა იმის შესახებ რომ BMW აჩერებს წარმოებას კალინინგრადში და წვეთს საერთოდ მიწოდებას რუსულ ბაზარზე Sandro, modi ახლა გავარკვიოთ, სად გადის ზღვარი ომში მყოფი სახელმწიფოს მხარდაჭერასა და კონფლიქტში უშუალო ჩართულობასთან დაკავშირებით. Ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის თავმჯდომარე ვიქტორ ყიფიანი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი. Მოგესალმებით, ბატონ ვიქტორ, მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან სტუდიაში. Საღამშვიდობის, მადლობა. ბატონ ვიქტორ, პოზიციები საქართველოში შეიძლება ითქვას რომ ორად არის გაყოფილი, მოსახლეობის მოხალისეების უბრალოდ უკრაინაში წასვლა არ წასვლასთან დაკავშირებით. Სახელმწიფოს გაცხადებული პოზიცია ჩვენ ნახეთ რომ ეს იქნებოდა კონფლიქტში ჩართულობა. Თქვენ როგორც ექსპერტი გითხარით სად გადის ზღვარი ომში მყოფ სახელმწიფოს მხარდაჭერასთან და კონფლიქტში უშუალო ჩართულობასთან დაკავშირებით. Დიახ, ჩემი აზრით ამ კითხვაზე პასუხის გასაცემად განსაკუთრებული საექსპერტო ცოდნა არ არის საჭირო, უბრალოდ საღი აზრი გვარნახობს რომ ალბათ გამყოფი ხაზი გადის იქ რომლის იქეთაც შენ შეიძლება შენი დახმარებით, შენი ჩართულობით და შენი მოქმედებით მოწინააღმდეგე შენსკენ შემოატრიალო და შენ თონ აღმოჩნდე საფრთხეში და გაზარდო შენს წინაშემდგომი რისკები. Ალბათ არ გადის ის ზღვარი, რომლის გადაბიჯებაც ამ შემთხვევაში ჩვენთვის ძალიან საბედისწერო იქნება. Მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ გვაქვს საქმე ძალიან უცნაურ ფენომენთან, რომელიც არ ცნობს არანაირ წეს, არ ცნობს არანაირ რიგს, და შესაბამისად ნებისმიერ მიზეზს გამოიყენებს, როგორც ეგრეთ წოდებულ კაზუს ბელის, ჩვენ ნახეთ, რომ ამის შეთხზა დღევანდელ რუსულ ხელისუფლებას არ უჭირდება და შესაბამისად ჩვენ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ ლანგარზე მივართვათ მას უხეში ჩარებისა და ანექსის გამწობის პირობა და საშუალება. Ბატონ ვიქტორ, ერთ მხარეს არის დახმარება ჰუმანიტარული თვალსაზრისით, ასევე საერთაშორისო ტრიბუნებზე ღია მხარდაჭერის დაფიქსირება და მეორე მხარეს არის მოხალისეების გაგზავნა საბრძოლველად. Საინტერესოა გითხრათ, ნუ გასაგებია ჩვენ გვყავს ერთი საერთო მტერი რუსეთის სახით და ისიც გასაგებია რომ ამ ყველაფერს გაზდევს ემოციური ფონიც, ხო? თუმცა საინტერესოა გითხრათ, რა შეიძლება იყოს შედეგი თუ არ ვიპოვით ოქროს შუალედს? Მე ასე გავიგე თქვენი შეკითხვა და თუ ბოლომდე ვერ გავიგე დამიზუსტეთ. ეხლა რა შეეხება მოხალისების გაგზავნას? მოდი დავაზუსტოთ, რომ ჩვენ მოხალისეებს არსად არ ვაგზავნით, მოხალისეები მიდიან თავიანთი ნებით. თუმცა მხარდაჭერა მათ გაგზავნაში. Ჩვენ ვინ უჭერს მხარს ჩვენი სახელმწიფო მოხალისეების გაგზავნას? Არა, მოხალისეები საუბარია ორგანიზებაზე, მოხალისეების გაგზავნაზე. მოხალისეების საქართველოსთან უკავშირდება. ამიტომ ცოტა შორიდან რო დავიწყოთ, ესე იგი მოხალისეები მიდიან თავიანთი ნებით და სხვათა შორის ეს არ არის მხოლოდ ქართული პრაქტიკა, ეს არის დასავლური პრაქტიკა, მოგეხსენებათ რომ რამდენიმე ქვეყანამ ამ სხვა სამოხალისეო მოხალისეთ წასვლის დეკრიმინალიზაციას გააკეთა, ანუ სისხლის სამართლის კოდექსიდან ამოიღო მუხლი, რომლის მიხედვითაც ასეთი მოქმედება იქნებოდა დაჯადი. ხო, რა შეეხება ისევ იგივე კითხვა, რაც ზღვარს უკავშირდება. Როდესაც საუბარი არის ჩარტერულ რეისზე და ზოგადად ავიაგადაფრენაზე, რომელიც გარკვეულ სანებართვო სისტემას უკავშირდება ქვეყნის მხრიდან და ხელისუფლების მხრიდან, რა თქმა უნდა, აქ უკვე შემოდის ამ სამოხალისეო კამპანიაში სახელმწიფოს ხელი, სახელმწიფოს ელემენტი. აი, ეს არის სწორედ ის, რაზედაც ჩვენ პირველ კითხვაზე პასუხი გავეცით, რომ როდესაც შენ აფორმალურად აფიქსირებ შენს ნებას როგორც სახელმწიფო ნებას, აი აქ უკვე ჩდება ძალიან რისკიანი წინაპირობა, როცა შენს მიმართ შეიძლება იყოს გარკვეული ღონისძიება, გარკვეული კამპანია, გარკვეული აგრესიული მოქმედება, რომელიც შენ ესე ვთქვათ მოგთხოვს პასუხს ამა თუ იმ მოქმედებისათვის. ალბათ ეს არის ის ზღვარი. ეხლა თუ ჩვენ საუბრობთ გონივრულობაზე, იცით, ერთი რამ უნდა აღინიშნოს, კონფლიქტში თავის გახვევას დიდი ჭკუა არ უნდა. Ეხლა ჩვენთან კონფლიქტში თავის გახვევა მე ვერ დავწამებ საქართველოს მოსახლეობის დიდ რაოდენობას, რომ ამის სურვილი ქონდეს, მაგრამ ზოგმა შეიძლება კონფლიქტში თავი გაიხვიოს ეგრეთ წოდებული ქართული სავარჯიშოთი, რასაც კლავიატურის გმირობა ქვია, მაგრამ თუ ჩვენ საუბრობთ რეალურ კონფლიქტზე, აბა დავფიქრეთ კიდევ ერთხელ,
რა შეიძლება იყოს ასეთი კონფლიქტის მასშტაბი, როგორი შეიძლება და როგორი შეიძლება იყოს ამის შედეგი. ხო, თუ ჩვენ თანხდებით, რომ ქართულ სახელმწიფოს მის განვითარებას სჭირდება ალმოკიდებული ქვეყანა, ბატონო, შევთანხმდეთ ამაზე და შეგვიძლია კოლექტიურად ჩავხვდეთ თავში ამ ომით გამოწვეულ ალში. მაგრამ თუ ჩვენ შორს ვიხედებით, თუ ჩვენ ვითვალისწინებთ, რომ ეს კრიზისი, ეს ომი უკრაინაში დასრულდება და იმედია დასრულდება ისე, როგორც თავისუფალ სამყაროს ამის სურს, ეს სურს, ჩვენ გვინდა გაგრძელება ჩვენი არსებობისა, ჩვენ გვინდა გაგრძელება ჩვენი განვითარებისა და შესაბამისად რამენაირად უნდა ვიხმაროთ მაქსიმალური გონი, მაქსიმალური რაციონალიზმი და ახლა ამ სიტყვაზე გამეცინა, იმიტომ რომ დღეს სიტყვა რაციონალიზმი და პრაგმატიზმი იქცა რაღაც აი დამაკნინებელ სინონიმებად. არა და ჩვენ შემთხვევაში ალბათ ეს ორი სიტყვა რაციონალიზმი და პრაგმატიზმი სიმგონებასთან ერთად, ამავე დროს გულანთებულ ქართულ მიდგომასთან ერთად ალბათ არის ერთადერთი კომპლექსი იარაღისა, რომელმაც შეიძლება ჩვენ სამშვიდობოს გაგვიყვანოს. ბატონო, თქვენ მუშაობთ საერთაშორისო ურთიერთობებზე, ასევე უსაფრთხოების მიმართულებითაც. საინტერესოა, ამ შემთხვევაში რო აგვეხსნათ სამხედრო თვალსაზრისით, რას ნიშნავს, როდესაც ერთი ქვეყნიდან მიფრინავს თვითმფრინავი, რომელსაც გადაჰყავს მოხალისეები და ფრინდება იმ ქვეყანაში, სადაც არის ამ მომენტში აქტიური საბრძოლო მოქმედებები. ეხლა ნახეთ, შეხედეთ, სანამ ჩვენ ასეთ სიუჟეტამდე მივდივართ, როდესაც საჰაერო ხომალდი იღებს და ნებართვას საერო ნავიგაციო სამსახურისგან. ეს არ არის კერძო კომპანია, ეს არის სახელმწიფო კომპანია, რომ აფრინდეს, გარკვეული მარშრუტი გააკეთოს და დაჯდეს. თუმდაც მესამე ქვეყნის ტერიტორიაზე უკვე ეს შეიძლება იყოს ახმული, როგორც მინიმუმ არამეგობრული აქტი. ეხლა ჩვენ ნახეთ რამდენიმე ქვეყნის მაგალითი, რომლებიც ჩვენზე გაცილებით უფრო უკეთეს ვითარებაში არიან. ჩვენზე მეტი უსაფრთხოების გარანტია აქვთ და როგორ ფრთხილად ცდილობენ ისინი მოექცნენ. ეხლა სხვადასხვა შეიძლება ჩვენ ისეთ გემოვნების და მიხედვით შეიძლება დავალოგოთ ეს ქვეყნები. უნგრეთით შეგვიძლია დავიწყოთ, არ მოგწოს უნგრეთი, შეგვიძლია პოლონეთზე გადავიდეთ. როგორი ფრთხილი განცხადება გააკეთა პოლონეთის პრეზიდენტმა. ან არ მოგწოს პოლონეთი, შეგვიძლია ჩვენთვის სათაყვანებელი ებრაული სისტემა ავირჩიოთ და ასე ვთქვათ ისრაელის მიდგომაზე ვირჩიოთ, ვისაუბროთ. ასე ვთქვათ, აი ეს არის, იცით, ურთიერთობათა ძალიან ფართე გამა, რომელიც სხვადასხვა მოქმედებებში გამოიხატება, მაგრამ ყველა მოქმედების მთავარი მიზანი არის მაქსიმალური უსაფრთხოების უზრუნველყოფა და რისკების შემცირება. ალბათ ჩვენ ამ მხრივ ორიგინალურები არ უნდა ვიყოთ და ახალი ველოსიპედის, ქართული ველოსიპედის ზებნაში არ უნდა ვიყოთ ჩართული. გასაგებია. ბატონო ვიქტორ, ომის მეექვსე დღე არის ახლა უკრაინაში. ნებისმიერი საომარი კონფლიქტის შემდეგ გარკვეულწილად იცვლება ძალთა გადანაწილება, ხო? თქვენ რა პროგნოზის გაკეთება შეგვიძლიათ? შეიძლება ახლა რთული ამაზე საუბარი, მაგრამ მაინც საინტერესოა თქვენი მოლოდინები. რამდენიმე დასკვნა რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ ის, რომ ის უსაფრთხოების სისტემა, რომელსაც დღეს უკვე ქვია პირობითაც უსაფრთხოების, მაგრამ ამ უსაფრთხოების სისტემამ განაპირობა უმები როგორც საქართველოს ტერიტორიაზე, ასევე უკრაინაში მიმდინარე ომი, ის არის უკვე დრომოჭმული, ის ვერ უძლებს თანამედროვე კრიტიკას და თანამედროვეობის ტესტს, ამიტომ ის უნდა შეიცვალოს, ეს არის ცალსახა. ისევე როგორც უკრაინაში მიმდინარე ომით პრაქტიკულად იწერება ახალი უსაფრთხოების სისტემა, რომელზეც შესაძლოა მხარეებს შეჯერობით პოლიტიკური დიალოგი არ დაუწიათ, მაგრამ მისი კონტურები არის მოხაზული. ეს კონტურები არის ძალიან ცხადი, რომ დასალურმა სამყარომ საკუთარ თავს უნდა დაუსვას ერთი პრინციპული კითხვა. კომფორტის ზონაში ჩარჩენა, რომელშიც ის ნებივრობდა და გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, აი ეს იყო მისთვის ალიბი, ეგრეთ წოდებულ პოსტსაბჭოურ სივრცეში არჩარევისა, დღეს მას ეს ალიბი მოესპო. და პრაქტიკულად უკრაინაში მიმდინარე ომმა, უკრაინული სახელმწიფოს გემირობამ და თავდადებამ ეს ალიბი მას მოჩვენებითი, ლეგიტიმური, თვალთმაქცური თუ ხელოვნური გამოაცალა. შესაბამისად ხმედებაზე არის საუბარი ახლა და საუბარი არის იმაზე, რომ ის განცხადებები, რაც ჩვენ წლების განმავლობაში გვესმოდა, თუმცა 2008 წლამდე ან 2008 წლის შემდეგ დროა იქცეს საქმეთ და შესაბამისად ჩვენ მოლოდინში ვიქნებით ალბათ, რომ ხვალინდელი დღე იქნება თვისობრივად განსხვავებული ჩვენთვის მეტი უსაფრთხოების მომდანი. ვიმედოვნოთ, რომ ასეთი იქნება ამ ისტორიის დასასრული, უკეთ რო თქვათ, გაგრძელება და არა დაბოლოება. ბატონო ვიქტორ, მაშინ როცა მთელი ცივილიზებული სამყარო ფიქრობს ნებისმიერი კონფლიქტის მოგვარება იყოს დიპლომატიური გზით და ფიქრობს, რომ ამ გზებით არის ეს შესაძლებელი, რატომ მიდის ვლადიმერ პუტინი სხვა გზაზე და არა ამ მიმართულებით? საერთოდ, როდესაც კითხვა ისმოდა, თუ რატომ დაიწყო პუტინმა ის, რაც დაიწყო, ამას რამდენიმე ახსნა ჰქონდა, მაგრამ ალბათ იცით, ჩვენ ეს ახსნა უნდა ვეძებოთ როგორც ერთი ადამიანის კონკრეტულ ფსიქოტიპაში,
ასევე რუსული სისტემის ბუნებაში და არში. Ეხლა პუტინის ფსიქოტიპაზე ბევრი იწერება და ბევრი ითქვა, ამიტომ მე ამაზე ცალკე არ შევჩერდები, მაგრამ რაც შეეხება მეორე საკითხს და მე მინდა თქვენი ეთერით შეიძლება არც თუ პოპულარული თეზა გავაჟღერო. Ძალიან გაბატონებული არის დღეს აზრი, რომ პუტინის წასვლის შემთხვევაში რუსული ბუნება, რუსული საგარეო კურსი შეიცვლება. Მე შეიძლება უმცირესობაში ვარ, მაგრამ მაინც გავედავ და ვიტყვი, რომ რუსული ბუნება, ეგრეთ წოდებული სისტემა, ის თუ როგორ ფუნქციონირებს რუსული სახელმწიფო, როდესაც გარე ექსპანსიის შედეგად ის კვებავს თავის, ესე ვთქვათ, შიდა პოლიტიკურ სიმტკიცეს, მე ვფიქრობ, რომ ამ მხრივ ყოველ შემთხვევაში ჰორიზონტზე ჩვენ რაიმე რადიკალურ სხვაობას არ უნდა ვხედავდეთ და ვერ უნდა ვხედავდეთ. თუმცა თავისთავად ცხადია, უპირველესი მსხვერპლი ამ სისტემის არის საკუთრივ რუსეთის მოქალაქე, რუსული მოსახლეობა და თუ ვინმეს განთავისუფლებაზე არის საუბარი ამ სისტემისგან, პირველ რიგში ეს არის რუსული საზოგადოება. აი დღეს, როდესაც ჩვენ გზებზე ვსაუბრობთ ამ კონფლიქტის გადაწყვეტისა, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ქმედითი, გრძელვადიანი და თვისობრივად გამორჩეული გზა იქნება, რომ რუსულმა საზოგადოებამ კითხო საკუთარ თავს, სურს თუ არა მას ასე გაგრძელება, თუ სურს სხვაგვარ ქვეყანაში და სხვაგვარი მომავალი იხილოს. ვლადიმერ პუტინის ფსიქოტიპაჟზეც მინდა რომ ვკითხოთ. რას როგორ წარმოუდგენია მას, როდესაც უპირისპირდება მთელს მსოფლიოს, როგორ შეგვიძლია აღწეროთ მისი ფსიქოტიპაჟი? Საინტერესოა, რას შეიძლება ამტკიცებდეს ვლადიმერ პუტინი ამით, აი ამ მომით თუნდაც? ვიცით, ადამიანი, რომელიც ალბათ შეპყრობილი არის განდიდების რაღაც მანიაკალური გზნობითა და მას აქვს თავისი წარმოდგენა, რა არის თვით დამკვიდრება. Რა არის თვით დამკვიდრება არამარტო აწმყოში, არამედ ისტორიულად მომავალში. Და ეხლა ეს ვიმეორებ, ძალიან ეს ვთქვათ ფართო თემა არის და ალბათ ფსიქოლოგები და შეიძლება არამარტო ფსიქოლოგები, ფსიქიატრები შეიძლება ამას უკვე თახსნიან, მაგრამ ალბათ ეს არის რა, რომ ამ კაცს მარტო ხევანდელობით კი არ უნდა დაგვამახსოვროს თავი, არამედ სახვალიოთ, ისტორიულად უნდა დარჩეს ჩვენს, ესე ვთქვათ, კაცობრიობის ისტორიაში და აირჩია ის გზა, რომელიც არათუ დარჩენას განაპირობებს მისას, ესე ვთქვათ, რეპუტაციულად, არამედ უხადის სამყაროს იმ საფრთხით, რომლის თაობაზე ჩვენ მოვისმინეთ რამდენიმე დღის წინ. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს არის ძალიან საში ფენომენი, ისტორიას ასეთი საში ფენომენები ახსოვდა და ეს პირველი არ არის, მაგრამ ამას გამოარჩევს ამ ფენომენის მასშტაბი, ამას გამოარჩევს ბირთული ომის საფრთხე და სწორედ ეს არის, ეს მოვლენა არის, რაც განაპირობებს, ეს გარემოებები არის, უკეთ რო ვთქვათ, რაც განაპირობებს ამ კითხვაზე ზუსტი მათემატიკურად გაზომილი პასუხის ჩამოყალიბებას. ბატონ ვიქტორ, სანქციებზეც მინდა გკითხოთ. ჩვენ ვიცით, რომ ევროკავშირმა, ამერიკამ მთელი რიგი სანქციები დაუწესა რუსეთს, ხო, ვლადიმერ პუტინს და რუს დიპლომატებს. საინტერესოა, რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს ეს სანქციები რუსეთისთვის, მას შემდეგ რაც ეს სანქციები დაწესდა და პუტინი არ შეჩერებულა და აგრძელებს საომარ მოქმედებებს, ხო, ბირთულ იარაღზეც ალაპარაკდა ის მას შემდეგ რაც ამ სანქციების შესახებ გაჟღერდა ევროკავშირის და ამერიკის მხრიდან. პუტინის პრობლემა ყველაფერთან არის, ის, რომ ყველაფერთან ერთად არის იმაში, რომ ვლადიმერ პუტინი არის პირისპირ ისტორიული მარცხის წინაშე. არა ტაქტიკური, არა სამხედრო და არა გეოგრაფიული, არამედ ისტორიული მარცხის წინაშე. ალბათ ეს განაპირობებს იმას, რომ პრაქტიკულად დღევანდელ რუსულ ხელისუფლებას იმედია ბოლომდე არა, მაგრამ საღიაზრუნების ჰორიზონტი მნიშვნელოვნად დაბინდული და ჩაკეტილი აქვს. ეს ერთი მომენტი. ეხლა რაც შეეხება სანქციებს, ჩვენ პრაქტიკულად ვხედავთ, რომ სანქციებმა გამოიღო შედეგი ეკონომიკური თვალსაზრისით, მაგრამ აი წინა კითხვაზე, როდესაც ჩვენ ვაყალიბებით პასუხს და ვსაუბრობდით, რა შეიძლება იყოს ყველაზე ეფექტიანი გზა საკითხის გრძელვადიან პერსპექტივაში მოგვარებისა, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ, იცით, ჩვენ ვსაუბრობთ იგივე ფენომენზე, რა ფენომენთანაც იგივე პოსტფაშისტურ გერმანიას ჰქონდა შეხება, ეს იყო გერმანიის განორმალურება. აი ის რაც ჩვენ ეხლა გვჭირდება ამ საკითხის გრძელვადიან პერსპექტივაში მოსაგვარებლად და ჩვენ და პირველ რიგში რუსულ საზოგადოებას, ეს არის რუსული სახელმწიფოს განორმალურება. ეს არის ისეთ ჭეშმარიტებებთან შეგუება, რომ მის სამეზობლოსთან მშვიდობიანი თანაარსებობა, მისი სამეზობლოს აღიარება რუსული სახელმწიფოს ნორმალური ფუნქციონირების ერთ-ერთი წინაპირობა არის. ძალიან ცთარი არის დღეს კიდევ ერთი და ზუსტად 23-ში ჩავეტები, როდესაც საუბრობენ, რომ უკრაინაში წარმოშობილი ომი არის ნატოს გაფართოება არ გაფართოების შედეგი. ეს განტოლების მხოლოდ ერთადერთი მიზეზი არის. განტოლების უმთავრესი მიზეზი ალბათ არის და უმთავრესი ახსნა არის ის, რომ
დღევანდელი რუსული ხელისუფლება ვერ ეგუება რომ ერთი საბჭოთა მემკვიდრეობიდან გამოსულ ქვეყნებს შეიძლება ჰქონდეთ განვითარების განსხვავებული დონე და ქმედოვნარიანობისა და ამბიციურობის განსხვავებული დონე. აი ამას ვერ ეგუება რუსეთის ხელისუფლება რომ ის სამეზობლოში ყავდეს ფუნქციურად გამართული და ფუნქციონალურად გამართული საქართველო და უკრაინა. ალბათ ეს არის მთავარი მიზეზი ამ პრობლემისა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მადლობა სტუმრობისთვის, ჯეუ-კეისის თავმჯდომარე ვიქტორ ყიფიანი იმყოფებოდა ჩვენთან ერთად, დაგემშვიდობებით ბატონო. დიდი მადლობა.